ცხენების მეგობარ ბათუმის აცხენოსნო კლუბის მთავარ მწვრთნელ გიორგი ძინძიბაძის შესახებ მომზადებულ სიუჟეტს ნახავთ. მიუხედავად მწირი დაფინანსებისა და შეუსაბამო სავარჯიშო პირობებისა, გიორგის მეთაურობით კლუბს არაერთი საერთაშორისო პრესტიჟული პრიზი აქვს მოპოვებული. ჩვენი სიუჟეტის გმირის აღზრდილია 2017 წლის ბათუმელი საქართველოს ჩემპიონიც. წამოდი ცხენებთან. ჯონი, მოდი, მოდი ჯონი, დაუძახე ჯონის. ჯონი. მოდი. ისე შაბათკვირაობით სულანო მარია ვარჯიშობს ცხენზე, ვიცოდეთ. ეს მომავალი ცხენოსანი იქნება. მამიკოს ასე უნდა. ეს არის ავანტაჟი, ეს არის უფრო ამერიკული ცხენი. 6 აპრილს გახდება 5 წლის. რო ვიყიდე ესეთი იყო პატარა კვიცი. მაშინ ბიუჯეტი არ ქონდა რომ ცხენი შეგვესყიდა და მე მყავდა მანქანა მაჩუკეს აუდი მყავდა ეს ლაინი და გავცვალე მანქანაში რომ ეს ცხენი მინდოდა ძალიან ბათუმელია. კარგი ბათუმელია. საქართველოს ჩემპიონი არის ეს ორწლიანობას რაც შეჯიბრებაში მონაწილეობა მიიღო, არც ერთი შეჯიბრება არ წაუგია, ყველა მოიგო აბსოლუტურად. მაგრამ ეხლა მაშინ დოღებში იყო სისწრაფეში სიმბილი და ეხლა გადავიყვანეთ დაბკოლებათა გადალახვაში. პიტი, პიტი. ვიყავი სამეგრელოში შეჯიბრზე და იქ მაჩუკეს ლეკვი სტუმრები ჩვენთან საცხენოსნო კლუბში ვინც მოდეს, ყველას იცნობს, ყველა უყვარს. უსა ზოგს ეშინია ესეთი მორდაჩკა აქ საშეში და რომ ეგეთი არ არის ნამდვილად ვინმე თუ რამე გააბრაზა ცხენები დაიცავს ბოლომდე. ამ ცხენს ქვია ზაგრები, ეს არის პირველი ცხენი ბათუმის საცხენოსნო კლუბში, რომელიც დადგა, პირველი ცხენი არის, რომელიც კლუბმა შეისყიდა. მე და ეს ცხენი მეგობრობთ უკვე მეხუთე წელია. ყველაფერი რაც ჭამის და სმის გარეთ არის, ყველაფერი იძულებით ხდება. მარტო ცხენები აწოლობენ ცხოვრებაში, ჩვენაც გვიწევს წვალება, რომ რაღაცას მივახწიოთ. ყველაზე დიდი წარმატება ამ კლუბში ზაგრებას არის. ანუ დაბკოლებათა გადალახვაში, ჩვენ საერთაშორისო ტურნირებში ორჯერ ვართ საპრიზო ადგილები აღებული, მსოფლიო ეტაპი და კავკასიის ლიგაზე მე და ზაგრები მეორე დავჭით. მე ვცხოვრობდი რუსეთში, სანქტ-პეტერბურგში. სკოლა იქ დავამთავრე. ჩვენთან იყო საცხენოსნო კლუბი. ვასკლავი ერქვა ზვისდა. ვეხმარებოდი მოულაში ცხენებს და ზოგჯერ მაჯენდნენ ცხენზე. მაგრამ ჩემი უფრო პროფესიონალურ დონე დაიწყო თურქეთში, სტამბულში, სადაც 6 წელი ვიმუშავე. იქეთან მე შეუბლება მომწეს, ჩამოვედი ბათუმში, გავიგე არ იყო საცხენოსნო კლუბი და დავწერე პროექტი. სადაც დაგვა ფინანსის. პრობლემა იწყება, ანუ თავლიდან. სავარჯიშო მოედნები არ არის, უსაფრთხოების ზომა. ცხენი ახლა მე ვზივარ და რაღაც ელემენტებს ვაკეთებ, მაგრამ ეს ძალიან სახიფათო სპორტია. მოედანი არ გვაქვს, თავლები არ გვაქვს. ანუ ტურისტები მოდიან, მიდიან აქედან ძალიან აღშფოთებულები და ძალიან ისეთი, რომ ვაუ, თქვენ არაფერი არ გაქვთ, თქვენ მაგრები ხართ. მოწვევა ქონდა, ვсё შეჯიბრი მოვიდა და ჩვენ არ ვართ მზად. ანუ ცხენები ვერ გამოგყავს იმის გამო, რომ ტალახი, წყალი და ჩვეულებრივად ვერ ვარჯიშობთ. ეგეთ ცხენებს ჭირდება სპეციალური გრუნტი, სადაც უნდა ივარჯიშონ. ჩვენ გრუნტზე ეს ცხენები ვარჯიშაც ვერ უძლებენ და მათი ყველაზე დიდი დაავადება არის ფეხები. ეს ცივ წყალს იმიტომ ვასხამ, რომ ანუ ეს სირკიაცი ამონებს, ანუ კარგია, რომ ცოტა ის დატვირთვა, რაც მიიღო ვარჯიშის დროს, ცოტა გაინეიტრალოს.
სოფლიოში აღიარებული 12 დაავადება, მხედველობა შედის, სკოლიოზი, დაუნის სინდრომი, ცერებრალური დამბლა და ძალიან ბევრი დაავადება, რომელიც აღიარებულია და ამის ლიცენზიაც მაქვს. ერთადერთი ვარ აჭარაში, რომელსაც ამის ლიცენზია აქვს და შემიძლია ეს ამ მხრივ ადამიანებს დავეხმაროთ და ჩვენ უამრავი ბავშვები მოდის, მაგრამ ასაც ვერ ვეხმარებით ეგეთ ბავშვებსაც, იგივე პრობლემის გამო, რომ ინფრასტრუქტურა არ აქვს. 24-25 მარტს იყო სტამბულში შეჯიბრი, სადაც 280 ცხენი გამოდიოდა შეჯიბრში და პირველი ადგილი ავიღეთ, მეორე ადგილი ავიღეთ და მეოთხე ადგილი ავიღეთ. ქვეყანაში, სადაც მილიარდობით თანხა იხარჯება ცხენოსნობის განვითარებაში. 2017 წლის საქართველოს ჩემპიონი ბათუმელი, ჩვენ გავზადეთ, ნიკა ხაბაძე, გახდა საქართველოს ჩემპიონი დაბრკოლებათა გადალახვაში. ეს უკვე დიდი წარმატებაა ჩვენთვის. ეს არის ჩვენი გუნდის წარმატება, ჩვენი ბათუმის საცხენოსნო კლუბის წარმატება არის. პირველი ადგილები არის საქართველოს პირველობის, მსოფლიო ეტაპის მედლები არის კავკასიის ლიგის და ორივე სახეობაში, ნაციონალურშიც და ოლიმპიურ სახეობაში. მე რო ვზივარ ცხენზე და ნებისმიერი ცხენოსანი ალბათ ესე არის, რომ ნებისმიერი განწყობა, ცუდი, კარგი, ყველაფერს გძნობს, ყველაფერი გადადის და როგორი განწყობით ჯდები, იმ განწყობაზე დგება ეგრევე ცხენი. ეს არის ჩვენი ხულიგანი ბიჭი, ბათუმში დაბადებული, კარინოი ბათუმელია. დავათქვით გრემი. გრემი იმიტომ დავათქვით, რომ ინგლისური ცხენების ტრადიცია არის. პირველი ასო უნდა იყოს დაწყებული დედიდან და მესამე ასო უნდა იყოს მამის. და ვიფიქრეთ, დედას გაფრინდა ქვია, მამას ეროსი ქვია და მოვიფიქრეთ გრემი. მაგრამ ცელქია ძალიან. სამ თვეში დავიწყებთ უკვე მუშაობას, რომ გაიხედნოს, ცოტა ცელქოფაც მე მოშორდება. ეხლა იკმინება, მიკმინა და ვсё, ამით თამაშობს, მაგრამ ცხენის თამაში ცოტა ისეთი არის, ზოგს შეუძლია ამე დაუზიანოს, მაგრამ არის ცელქობა, მალე მოშორდება, როცა უკვე გაიხედნება, ცხენი დადგება, დასერიოზულდება, მაგრამ სისხლი და როგორც ასეთი მონაცემები, ფიქრობ, ეს მომავალი ჩემპიონი გაიზრდება.